ქრისტია 10 ცდაში თუ გამოიცნობ ზედ შუბლზე რა გაწერია, მაშინ აი ამ ყველა შაპიტოს შენ აირჩევ გამომწერს და იმ გამომწერს აჩუქებ. თუ არა და მე ავირჩევ გამომწერს და მე ვაჩუქებ, ვისაც მე მინდა. კი ბატონო. მიდი. ცოცხალია? არა. მარტო კის ან არას გპასუხობ, ერთი. მოძრავია? მოძრავი. არა. შემიძლია რომ გადავიტანო? თუ მოხსნი გადაიტან, თუ არა და ვერ გადაიტან. სამი კითხვა ქრისტი დაგრჩა, სულ რაღაც შვიდი კითხვა. ჭკვიანური კითხვები დასვი, გირჩევ. რაიმეს ნაწილია? აი მაგალითად მანქანის ნაწილი ან არა. ნატურა? არა. ხუთი. ჭაღი. არა. ანუ რატო წახვედი ეგრევე განათებაზე ვერ ვხვდები. მძიმე არის? არა. 2 კილოზე მეტია? არა. ბოლო ორი კითხვა. ანუ მინიშნება მაინც მომეცი არა. 1 200 რაღაცა. არა, მე მინდა რომ იმას ვაჩუქო, ვისაც მე მინდა. კომენტარებში ისიც დაწერეთ თქვენ თუ გამოიცნობთ. ხშირად ვიყენებთ? ძალიან ხშირად ვიყენებთ. ხელში გვიჭირავს ხშირად? არა. და შენ წააგე ქრისტი და აი ამ ერთი წამი, ულამაზეს შაპიტოებს გადავცემ. აუ არა და მიფიქრე დენცქვიტა ხო არ არის თქო. რას ვიზავთ? კომენტარებში დაწერეთ რამე სახალისო კომენტარი გიორგი მე მინდა შაპიტო ან რაღაცა მსგავსი. მე აგარჩევთ, მოვალ თქვენთან და აი ამდენ შაპიტოს მოვცემ.